აგძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ახლა სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ. ესე იგი დღეს გვესტუმრა მუსიკოსი, ყველასათვის ნაცნობი მომღერალი ბატონი ზურა მირზიაშვილი და ასევე დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჩვენიერი ქალბატონი თიანეთის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის დირექტორი თეონა ყურშავიშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მოგესალმებით საღამო მშვიდობის და მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის რომ გვესტუმრეთ. საინტერესო სიახლეებით მე როგორც შევიტყვე ეთერს მიღვა და აი ამ სიახლეებზე თავისთავად ვისაუბრებ და დავაპრემიერებ კიდეც სიმღერას ჯერ როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით. დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოწევისაც მადლობა. Ну, ай зура რაღაცა ანანურთან ასოცირდება. ეს ერთს მიღმა ხო? რო შევხვდით კიდეც რატომღაც აი ჩავთვალე რომ მთელი ანანური უნდა ყოფილიყო ეხლა აქ და რაღაცა სიმღერა დაგვეპრემიერებინა. ხო, თავისთავად მაგის როც იქნება, მიქნება მართალბათ ანანურთან ერთად, მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა ანსამბ აონი. აონი არის დღეს. ანუ ეს არის თიანეთში არსებული ანსამბლი. არსებული ანსამბლი არის უკვე დიდი ხნის ანსამბლი. წლებს ითვლის როგორც დიდი ხნის ანსამბლი. გავარკვიეთ. ამასაც აქვს ძალიან კარგი თავისი ისტორია, თავისი ხო და ისტორიას რომ გაგვაცნოთ ახლა უკეთ, ვინც არის ის ძია. ეს არის მართლა. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან. კი ბატონო. ესე იგი ანსამბლი აონი, მინდა რომ გითხრათ დიდი ხანია უკვე ეს ანსამბლი არსებობს. შეიქმნა წლების წინ და ხელმძღვანელობდა ამასაც ბატონი იაშა ბობოხიძე, ეს კომპოზიტორი, მართლა უდიდესი პიროვნება. ჩვენი ქართული მართლა დიდი ბუმერაზი ხელოვანი ადამიანი. მას შექმნა ეს ანსამბლი, იყო ძალიან დიდი ჯგუფი, იყო ანსამბლის გუნდი, იყო დიახ დიდი და მე გაგზავნა მისმა ქალიშვილმა მაიამ ბობოხიძემ და ასევე შემდეგ მისმა ბიჭმა თენგის სულაძემ, მოკლედ რაღაცას ოჯახურის ძალიან კარგი ის და დღესდღეობით მე ვაგზავნებ ამ მოკლედ თაობებს გადაეცემო და როგორც მივხვდი ხო მინდა აღნიშნო რომ მეც გაზრდილი ვარ იაშა ბობოხიძესი მაია ბობოხიძის გაზრდილი ვარ მათი ხელმძღვანელობით მათი პროფესიონალიზმით ვარ და ვაგზავნებ მეც ასე მათ საქმეს ასე შეიძლება ჩავთავოთ. დიახ. რაც ეხება ანსამბლის წევრებს, ანსამბლში 15 არიან, მართლა ეს სამი ქალბატონია, ხო? ხო, ეს მართლა კარგი ქალბატონია. და ერთ-ერთი ქალბატონი თქვენზანდებით. დიახ. და თეო ერთ-ერთი მართლა სოლისტიც, თანამასთან ერთად ხელმძღვანელიც ამ სფეროში. რომელიც მართლა გვერდში უდგა სამ ხელოვნებასაც, ამ ყველაფერსაც და მინდა რომ თეომაც თავისი თქვას. თქვაი თუნდაც ახლა ჩვენ წევრებზე გვქონდა საუბარი, 15 წევრისგან შედგება ანსამბლი და იცვლება ხო თავისთავად დროსთან ერთად და ეხლა ახალი ასე ვთქვათ ანსამბლი როგორი დაკომპლექტებულია, ასე რომ ვთქვათ და მუშაობთ თუ არა იგივე ახლებურ პროგრამაზე, რომელსაც ასრულებს ანსამბლი აონი. მოგესალმებით, მივესალმები პირველ რიგში რადიო არდაიდარდოს მსმენელს და მინდა რომ აღნიშნო, როგორც ბატონ მაზურამ აღნიშნა, 15 წევრი ანსამბლში და აქედან რა თქმა უნდა არის თაობათაცვლა, არიან ახალგაზრდა მომღერლები და აღსანიშნავია რომ არის სწორედ ძველი თაობიდანაც ჩვენთან ანსამბლში. ეს ყველაზე საინტერესოა ხოლმე. დიახ, 70 წლის ადამიანი არის, რომელიც აი დაარსების დღიდან, როდესაც ბატონმა იაკობო ბოხიძემ ეს ანსამბლი მაშინ ქალვაშთა გუნდი იყო, ეს დაარსა. აი იქიდან მოყოლებული ეს ადამიანი არის ამ ანსამბლში. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი სამომავლო გეგმები გვაქვს. ხა ჩვენ ჩავწერეთ ერთ-ერთი ახალი სიმღერით ახლა მოხვედით უკვე, რომელიც დღეს დაპრემიერდება. კი ბატონო. და შედგება პრემიერა, ძალიან გვიხარია და ეს იქნება ჩვენი ერთი წინგადადგმული ნაბიჯი და გვიხარია ის რომ მხოლოდ ანსამბლისთვის არ იქნება ეს წარმატების მომტანი. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს თვითონ თიანეთის რაიონისთვის თავისთავად იამაყებს თიანეთში პირველ რიგში და სრულიად საქართველოს. თან მე როგორც მივხვდი ახლა სიმღერიდან გამომდინარე, სიმღერა ისეთი პატრიოტული ხომასია.
სამშობლოს თემას ეხება. ტექსტი არის რაფიელერის თავის, კომპოზიტორი არის იაკობ ბობოხიძე და აი ამ მასე შემოგთავაზებთ უკვე. კი ბატონო, ამ სიმღერას ჩვენ დავაპრემიერებ და თქვენ აქვე აღნიშნეთ, რომ აი პროგრამაზე მუშაობთ იგივე და რამდენ სიმღერას ითვალისწინებს, რამდენად ხშირად ახერხებთ შეკრებას, რეპეტიციებს, როგორი ანუ თქვენი საომალო გეგმები? მოკლედ მინდა ვთქვა, რომ მართლა ეს მართლა კარგი ხალხი არიან, მინდა აღნიშნო. ნუ საქართველოში თვითონ ხა წარმოგდგინე, რომ თის ხალხი ძალიან აბა რა, მეც მთიული ვარ, აბა. ხოდა თავის თავის მოვეწერებით ბარელებსაც, მაგრამ თას აქ თავის რაღაც სილამაზე და სიანეთი არის. თავისი მუღამიო. თავისი რაღაც არის, თავის ხალხთან ერთად, თავის კარგ ხალხთან ერთად. და ამასთან ერთად ეს 15-ე მართლა უძირფას ეს ხალხი არიან, თვითონ მამილოსნებიც ეს კაცების, მართლა კაცები რო იყვიან და მართლა რო სამშობლო უყვართ, მართლა რო არიან იმთასთანა და იმასთან ახლო, რასაც ფოლკლორი ქვია, სპორტს აღნიშნავ ხოლმე. ისა ჩვენია. თქვენ მინდა რომ მადლობა გითხრათ და ალბათ ეს აუცილებლად მინდა რომ თქვა, რომ ალბათ იმიტომ რომ გასაგონათ კი არა, ალბათ ვფიქრობ იმას, რომ რაც უფრო მეტი ყურადღება ექნება რაიონის თქვათ ამ ფოლკლორულ ანსამბლებს და მეტი რაღაც სიმღერების დახმარება იქნება, რომ ჩაწერონ გამოსვლა. კი ბატონო, თუ კი აქტიურებენ, თუ კი მსგავსი რაიონებში შეიქმნება იგივე ახალი ანსამბლები, იგივე ძველი თაობის ანსამბლებს, ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ და არ მივცემთ საშუალებას იმისა, რომ ეს ყველაფერი აღარ მოხდეს, აღარ ჩაიწეროს ახალი განახლება, არ მოხდეს გადახალისება, არ მოხდეს თავისთავად ცუდი იქნება, ასე რომ იმედი მაქვს იაქტიურებს თითოეული რაიონი. ხო, ხალისიც იქნება, ეცეთ რა, ფოლკლორი არ უნდა დაიკავოს, მარტო არ უნდა იყოს თქვათ ფანდურზე, მარტო სალამურზე, თქვათ ბას-გიტარ რაღაცა გარმონზე, დონზე, რაღაც აკაპელა სიმღერებიც აუცილებლად უნდა იყოს, ესეთი ჟღერადი უნდა იყოს. რა ჩვენია, ხო? ჩვენია და თან თქვენ გადაცემაში როს ქართულ. Ну თან ჭეშმარიტად ქართულ ტალღას კი ბატონო, არ დაიდარდოს თან რეიტინგით, რომ პირველზე იქნები, ნამდვილად მოუხდება, თუკი მსგავსი საინტერესო პროექტები იქნება გეთახვებით. აქვე ისე ვერ დაგემშვიდობები და ისე ვერ დავაპრემიერებ სიმღერას ანანურზე რომ არ გითხოთ, იმიტომ რომ ზურა ანანურთან ასოცირდება. ხო, ანანური, ну, თავისთავად ვაგზელოთ, ჩვენ რეპეტიციები გვაქვს ძელებურად, ცოტა ამ კორონამან თავისთავად ყველას. კი, ყველაზე ყველა ხელოვან ადამიანზე იმოქმედა. რაულის ვიტყვი, რომ იმდენად გავჩერდით რაღაც პერიოდი და დღესაც არ იმისაშრება, რომ შეიძლება ვერ გაგძლდეს, ეს ძალიან იმასშრება, რომ თვითონ პროგრამასაც ამ ყველაფერსაც. მართლა რეპეტიციები გვაქვს, ჩვენ აუნთან მოკლედ ხოლმე საუბარი და მადლობა მინდა უთხრა თიანეთის მერიას ეს გასაკუთრებით ბატონ თამაზის და ყველას მინდა მადლობა უთხრა იქ სათითაოთ ალბათ იმდენად გვერდში უდგანა ამ ხელოვნებასაც, ძალიან ულამაზესი კულტურის სახლი შენდება ესეთი ცენტრიში, აკეთდება რაიონში, ალბათ საქართველოში ერთ-ერთი მართლა კარგი. აბა რა, ხელოვან ადამიანებს ყოველთვის გვერდში უნდა დაუდგეს. ძალიან კარგი არის, მე ვფიქრობ ამას, რომ ეს ძალიან მისასალმებელია, რომ ეს ყველა რაიონში იყოს რაღაც ხელფასსა კონდეთ ამ ხალხს და ნორმალურზე იყოს. მართლა არ დაიკარგოს ჩვენის არიმოსაცობი. სტიმული თავისთავად იმისა, რომ შეიქმნას ახალიც, ხომ, ყველაფერთან ერთად და ხელოვან ადამიანებს გვერდში არის ეს, მართლა ჩვენია ქართული ესეთი კარგი ფოლკლორი და დავიღოთ კახეთი, ავიღოთ სვანეთი, რა ვიცი, თუშეთი. ნებისმიერი კუთხე საქართველოსი, კი ბატონო. სამეგრელოს, რა ვიცი, იმერეთს, ეს ხო ქართული და ეს ხო ყველაფერი ჩვენ თიულეთს, რა ვიცი, მოხევეს და რა ვიცი, ეს ყველაფერი არ დაიკარგოს, საუბრო მეტი ყურადღება იყოს, კარგი იქნება, რომ მიექცეს ყურადღება, ცოტა გვერდში დაუდგნენ, როგორც ვთქვათ, რომ მე როგორც მივხვდი კაპიტან თეონა, გამგეობა გვერდში გიდგათ ანსამბ აუნს და ანუ საომალოდ იგეგმება ბევრი სიმღერა, ხო? ბევრი საინტერესო პროექტი ამ ანსამბლის შესრულებით, ორიოდე სიტყვით რომ ვთქვათ. რა გვაქვს დაგეგმილი? თუ კი კოვიდი არ შეგვიშლის ხელს, როგორც აღნიშნეთ. იმედი არ შეგვიშლის. მართლაც დიდი გეგმები გვაქვს წინ. ეხა აი ამ სიმღერაზე პირველ რიგში ჩვენ ვაპირებთ კლიპის გადაღებას და მინდა ასევე მეც ჩემი მხრიდან დიდი მადლობა გადაუხადო თიანეთის მუნიციპალიტეტის მერიას და თიანეთის მერს ბატონ თამაზ მეჭიაურს მართლაც ასეთი გვერდში დგომისთვის და ასევე ჩვენ კულტურის სახლში მწირი ბიუჯეტი გვაქვს კულტურის ცენტრს და ამის მიუხედავად ბატონი თამაზი ყველანაირად ცდილობს რომ
გვერდში დაგვიდგეს და აქ საუბარია უკვე ფორმების შეკერვაზე, ჩვენ რაღაცა ერთი ფორმა უკვე ასე ვთქვათ ცხელსურული ნახარგები ჯილეტები შევიძინეთ, შევიკერეთ, ახლა ვფიქრობთ კიდევ დამატებით სხვა ფორმების შეკერვას. იმედია კორონა არ შეგვიშლის ხელს და რა ვიცი, გავაგრძელებთ ესე აქტიურად. იმედი მაქვს, ჯანმრთელობა უსურვოთ ერთმანეთს, საზოგადოებას და კი ბატონო, რამეს დავამატეთ. ციცამი და გიორგის მინდა დიდი მადლობა უთხრათ შელერაძეს, ციცით არის რომ მქონდა საუბარი ამ გადაცემას დღევანდელი თქვენი, თქვენის ისევ და ისევ აი მსმენელისთვის მინდა დიდი მადლობა უთხრა ამ კარკაც, მართლა ამ კარპირონებას, ვისთანაც შეიძლება რომ ვიცით რა გულთა რომ მიიტანა, შეიძლება აი ადჯდეს ესეც მინდა ვთქვა რომ ცოტა თქვენი არ დაიდარდო არის მართლა ისეთ ისა რომ ცოტა სამხი არ ლუ არის, ცოტა თუ არ უნდა დაიდარდო არანაირი სტარდი არ უნდა ქონდეს. არა, ჩვენ ნიჭიერი ხალხი გვსტუმრობს, გიოს უყვარს ნიჭიერი ხალხი, ნიჭიერი საინტერესო პროექტები შესაბამისად, მადლობა გიორგის. ხოდა ეს რომ კარგად რომ იმასახნეს ყველაფერი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ. პირიქით, მადლობა თქვენ საინტერესო პროექტებისთვის, როგორც აღნიშნეთ, მუშაობთ პროგრამაზე, იგივე ის იქნება კოსტიუმირებული, თავისთავად უხდება სცენას და საინტერესო პროექტებით მე დარწმუნებული ვარ სამომავლოთაც ანსამბლი აონი გვესტუმრება, ანსამბლი რომელიც თიანეთში მოღვაწეობს და ფუნქციონირებს. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ თიანეთის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის დირექტორი თეონა ყურშავიშვილი და ყველასათვის ნაცნობი მუსიკოსი ზურა მირზიაშვილი. მადლობა მათ საინტერესო სიმღერისთვის, რომლითაც ესტუმრენ ჩემს გადაცემას, სიმღერა რომელიც ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება ახლა ჩვენს ტალღაზე. ანსამბლი აონი წარსდგება სიმღერა სამშობლო ხევსურისა, რომელსაც მოისმენთ, მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ.